საარჩევნო ნომრის გარშემო შექმნილ პრობლემას დღესვე მაია ფანჯიკიძე გამოეხმაურა. კოალიციის პრესპიკერის შეფასება ასეთია. ცესკო ნაციონალური მოძრაობიდან პირდაპირ დირექტივას იღებს, რადგან უკვე დამტკიცებულ საარჩევნო ნომერს აუქმებს. ნაციონალური მოძრაობას დაქვემდებარებული ცესკოს გასაგონად მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნება, უფრო სწორად, საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება, არჩევნებს მოიგებს 7 ნომრითაც, 47-ითაც, 77-ითაც, უნომროთაც და საერთოდ ამას ამხელა მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ ყველა ვარიანტში და ის, რომ ცესკო უარს გვეუბნება ჩვენს მიერ უკვე გამოცხადებულ ნომერზე, რომელიც კანონიერად გვეკუთვნის, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, თუ როგორი შიში აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ამ არჩევნებს წააგებს.